δεν είδα ότι συνεπέμε, έστρωμε μέσα να γάσουμε μίλητα. Μόγκες άλλομαι τη παιγόπρεπα, με βαρ Λεωανίτα και βρουν τέπιτ μόρι και βίντεο. Τι κόνι έρθει όρι σαν μικρή αρτά μητία τα, ούπε κομμεταρε πει η τσέλεπα σαν τα βίντεο να το ακούγαν εγώ. Χες μη βίντεο αρτ τράξε, ρόγκορ της τέτοια τσέμψελ, κασκά είχαν για ούκο εγώ τίτκος πίνιση γαού ετήσα ούτα μήντερο γαού τέστο. Ράχαλη ραγατσέ επίσης τα ένε, μέχρι κανένα χέψε τα χανσί. Σε εκεί, ρόγκορτς άντρα είχο, ρόλ ρέισι, ήγιουε ρβόλευη ήκνεβα. Εντά με μικόνικ αργατούν τα καάρτουα, σαν κέμψελ καμ τάουι. Πλα κανένα χέψε τα δάω, ένε αμ τρόις γάμο λόβαση. Βιζουάλ ουρα τάω, ένε αι ες λίπι, άρε ένα καμδε. Αι ες λίπι τάω, ένε καρβόνις. Ασεβε τάω, ένε αι ες σλίκ εβί. Ράτσε, τσαλίαν σατσιρό, όχι μητέρο, έρθει ασώτσι, ασώρομοτσε, είσαι βουξάου, Πράβο, έρθει ορτζόρ και να γάμα ουίλετσα και δεβάτς. Είτε έρθει τροσέλι τα ουακένα, ο προδίδι. Ανού μοκλέτ μαγραδά της μάνκανα, μα ίντερεσεύς τρέξε ράσι ζάους. Ασε με μότις χατσικά τα ουίσι αθαστηχανής δαλιανή αουδίτ. Ασε με μότις X6, μάρα εις αργόν καόπ, σημείτωρο, τίδια τα νέλια. Είτε βελοντεβιτ μπέκας, τα ουίσι τουρποτροϊκάτι, εις εις απειρέψης γαζαόπας. Μόβα εχλα ουτσεύ τα γαόλτρα. Μόβιτα ჩვენი τουρποτροϊκას და მე მგონი მზადო არ გასასვლელად. Ასევთ გავართ, კაი ხანი ერთი ნახევარ საათია უკვე. ყველაფერი კარგად მიდის, კარგად მივგორავთ, არ არის საცობი. Просто ერთ რაღაცას დავაგვირდი, რომ მოვდიოდი და მინდა რომ განახოთ. აი ამას შეხედეთ. 11 ლიტრას წავს. ამ ხელა 5.5 კომპრესორია. ესეთი ცოტა არასდროს არ დაუწია. არც ეკლას, არც ამას, საოლი მენავანოს. ისე გააკეთა რომ ჩადგმულზე რაც საჭირო აიმდეს წავს, მაგრამ როცა არ გაზაობ და წნარად მიდიხარ როგორც Honda Civic საგაზავე ეგრე წავს რა. ცოტა სკივნერვიულობდი დიდ გზაზე წასვლას ამ მანქანით, მაინც რა ვიმდე რაღაცა გაკეთებული არის, ხო რა შეიძლება მოხდეს. მაგრამ ჯერჯერობით რავი, ყველაფერი კარგად არის, არაფერი პრობლემა არ ჩანს. იმედია შვიდობით ჩავალთ. 1 საათი კიდე გვაქვს გასავლელი. How are you? Good. What are you here for today? Roll race. Roll race. Okay, you're gonna drive. It's $100. There you go. Thank you. Get you to sign and print your name there, please. So you're gonna fill that out and then head to the far right, okay? Have Thanks. A good one. Roll race. Shimonat Leoba. Acid Liars. Ой, бля, как вот это, бичо. А как марджинив садгац, рави. Рагац халки аж ჩანს და იმედია მარტო ჩვენ არ ვართ. ჩამოვაღწიეთ როგორც იქნა, დავაყენეთ მანქანები, ახლა ვაგრილებ ტროიკაზე რაღაცას ამოწმებს. ბექა, ჯერ ხალხი არ არის, გასაკვირია, რავი, 10 საათზე უნდა დაწყებული იყო, მაგრამ აქ იწვიმა და ახლა წმენდენ, ტრექს წმენ, ეს აქ კვადროციკლით დაკატაობს. სხვა რა საქმე აქ. გავაგრილებთ მანქანებს, შემოვაწმებინებთ აქ სავიც ვიც უნდა შეამოწმოს იმან და მე მგონი მზად ვიქნებით საგონკაოდ. აგე იქ ერთი ჰელკატი დგას წითელი არც შანს. კაი გრილი ამინდია მე მგონი გავერთობით რა. აი აქ რაღაც GT არის, ერთი ეს GT არის მაინც შემხვდეს. თუ სტოკია, თუ სტოკია შემხვდეს, თუ არ არის და ვახ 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 რა ხდება, რა ხდება. უნდა შეწყვიტო რა ეს ბუქსაობა შეხედე შე. ყველაფერს გავაგეთი ალბათ მოძიცი. Я мгони тавлагдит. Хачем дискепс ганахებთ. Чем сликепс. Ура магария. Эс არის
ძველი ცელკის დისკები, 17-იანი დისკები და რაღაც ნიტოს საბურავები, რაც მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ კარგად ეჭდება. 180 არა აქვს პრობლემა, ჩაადგი ვაფშე არ ბოქსავს. აჰა, ესე იგი, ახლა რას ველოდებით? ტრეკის გაშრობას აშრობენ, რო სისხლი არ იყოს საერთოდ. და მე მე მგონი შეგუშობენ რა. მე ვისაც ნელს ვნახავ, იმას დაუდგები ხოლმე. აქ როგორ კონტე შენ უდგები? ბიჭო, ხო ხო დგანარ რა. ოკეი. და შენ ამოუდექი ეგრევე ვისაც კიდე. ნუ ახლა თუ ერთ გვერდი გვერდი დგანო, წინარ ჩაუჭრა, მაგრამ თუ მარტო ერთ დგას ამოუდგები, ისე შეგიძლია ერთადაც გახვიდე, რომ ერთად მოგიწიოთ. ერთი კატა ვხედოთ ტრეკის მანქანებს სანამ ამას გაწმენდნენ. ეს ჩვენი ტრეკი. ზეგან მოილები ისმოდა, მაგრამ ახლა არ დადიან მანქანები ბატონო. ოჩო. აუ, მარტა. ეს რატო არ იწევა, ვერ ვხვდები. ეგრე რა. დაგვითვალე ჯიგარო. აა, გავხურდი მალე. და 9 120 რა ასე ნიშნავს ვაფშე არ ვიცი ეს ციფრები, მაგრამ მაინც ესე იგი 9 120-ა მე 10 და 5 111 ბექამ არას საშინლად ვიბუქსავე, აი ისე ვიბუქსავე რომ რა ვიცი, ცოტა აუშვი კიდევ ასე, მაგრამ რო არამეშვად უეჭველი დავილეწებოდი, აი ჩახვეული ქონდა ბუქსავაში, მაგრამ კაი იყო, პირველივთვის კაი იყო. თან კიდე ცოტა სველი არის, აი შედიხარ პატარა გუბეები დგას, გახვალ გუბეში სველი გაქვს აბრავი, მე უნდა ვეღარ გააშვებ, სადღა გააშვებ. ფაქტიურად საბურავზე შედიხარ. ნუ პირველისთვის არ აუშავს რა. იქნებ რამე საინტერესო შეგხვდეს. ო, კამარო არის, სუპერჩარჯიანი კამარო. არა, არა, ეს მე მგონი სუპერჩარჯიანი არ არის. ZL1-ი კი აწერია, მაგრამ დავი, რას ნიშნავს? ახლა გამოჩნდება რომ ჩავატყოთ.
კარგად წავედი. მე მგონი მართლა კარგად წავედი. ყველაზე კაი ცი რა არის რომ აი ამ პატარა ცელკიდან ვარ მოელოდებიან ამდენ ცხენის ძალას. უკან აწერია ცელკა, დაგუგლავენ ცელკა IMG. მეცადე. Thank you. You're welcome. მე პატი დაوشი მქენი. 102 და 128. ხო და რას ვამბობდი? უკან აწერია ცელკა IMG. Google-ში შედიან, აქ არიციან Mercedes-ები, ნუ თუ ახალი არ არის, არ ხდებოდა ესეთი მანქანები ძებზე. მეტუმეტეს კომპრესორ დადგმულებ. ხო და უცბად შედიან, წერია 360 ცხენის ძალა, რა დაო ამ არა უნდა მიყვასო. ანი სლიკები რა თქვილად უყენიაო. უცბად გავედით, 3 корпуსი, 4 корпуსი, ვა, რანაირ ადგას და მე რეუპე აინტერესებს რა კიდევს კაპოტის ქვეშ. აი, ფეხებს განახი. არა, კარგად ვიარი. კარგად ვიარი, ძალიან კარგია. წინაზე მე მგონი უფრო კარგად ვიარი, კი, წინაზე უფრო კარგად ვიარი. ბევრი მანქანები კი არ არის, მაგრამ კაია, შედიხარ, გადიხარ, გადიხარ, შედიხარ, ანუ ერთი მეორის მეყოლებით. ერთი ჰელკატი მინდა, ჰელკატთან ასვიდა მაინტერესებს. ჰელკატი, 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 ჰელკატი. როგორ დამოვიწყდა? ფუხ! ლევან შერაკითხარ კიდე დაუძგებით და სწირებ. მაგრა ბუქსაობს, აი ძალიან მაგრა ბუქსაობს. თუ არა უშვი ჩაჭერილზე, იხვევს, იხვევს და მე გვერდულად, აი ესე მაქნებს აკეთი კიდე. ძალიან მაგრა გავყევი. მე მგონი არელო და მაგეს. ეკიბოს. სამოცით გამოვიარე აქ ბოლოში. აუ, ინახავ ყავასთან. ეხლა სპორტში დავტოვებ, თვითონ კარგად თავს. ერთხელაც კიდე გავალ და დავასვენებ, თორე ზედიზედ აღარ მინდა გახურდეს ზეთი, ჩანზეთის ტემპერატურა ჩამოვიდეს ისე ეს. აუ, ეს თელ მაინც შემკდეს კიდე. ფისო. Piso. You wanna go again? Need the hell cut again. I feel like I'm with the book, I was trapped to water. რა ჰელკატი სად არის ჰელკატი? ჰელკატის დრო. ოკეი, უნდა მაგას. სახელწოდება მაგარი იყო. ცხრა და ცხრა 125, რა ვი მილი, ხო, მილი 125 მილით. ესე თუ გავასწრებდი, ნაღლად არ მეგონა. თან არ ვიცი, წესით სტოკი უნდა იყოს ახლა გაკეთებულს ესე, მაგრამ ვერ გავასწრებ, შანსი არა. ფუ, წავიდეთ ახლა, გავაგრილო ცოტა მანქანა და მე კიდე შემოვალთ რა პრობლემა. საღოლ ძელკა, საღოლ. ვაგრილებთ ახლა მანქანებს, აი ეს ჰელკატი იყო წეღან რო ვაყლავე. მივალ ერთი ვეტყვი.
სტოკი ყავს, არ ყავს. სლიკები კი უყენია უკან, მაგრამ რავი. ერთი GTR Zoom იძლევა, გეი თეთრი GTR-ი დადის. დროები არ მინახია როგორ დადის. არც შევხედავ. თუ შემხდა ერთი кайს. ოიცით რა. ესე იგი ეს ლურჯი ჰელგატი დიდი დრაგის საბურავებით ყველაზე სტრაფია ჯერჯერობით 128 მილი და 9.5 წამით. მაზდა. It was fast. 9.7, that's gonna beat me. 340? No, and don't look at the clock, look at the speed. Time? 125, same as me. Civic 97 at 120. Asos milit gaia ra. Ra da obchevde chkar gaia ra. Ra nai. Turbina kvechvel. Audim gaastro Corvette. აი ეს GTR-ია საინტერესო, GTR-ი. GTR-ია საინტერესო. შევხედავ ახლა რა დროებს შივლის და მე გავგორდები. GTR-ი და ის დიცლიკებიანი ჰელგატი წითელი. ნახოთ. GTR-თან არ მინდა. Oh yeah? Oh yeah. No, no, I don't want to go with the GTR. I'm not going to go with the GTR, bro. It's fucking slow. Yeah. Slow, man. ხანცხება, ხანგრილდება, ვეღარ გავიგე ამამდის, მაგრამ ეხლა მოდის ჰელკატი, მე რომ შევეჯიბრე და GTR-ი. GTR-ი ძალიან სტრაფი ყოფილა. აღარ მინდა მაგასთან გონკაობა. Ну, თუ შემხდა მაინც. ის 340-ია ლურჯი? ო, მაგრამ დადის. Ай, that was the big slick one, fuck. That was 450 horsepower. What the fuck? Hellcat. Listen to the whine. ვეღარ გავიგე ამ GTR-ის კაცო, ხან სტრაფია, ხან ნელია. მოვიდეს მაინც, ეგრევე. ჯერჯერობით ახლა ეს GTR-ის გახდა ყველაზე სტრაფი 153 მილით. CVR-ი, turbo CVR-ი ძალიან მაგრად დადის. ნახოთ აბა.
10 და 0 127 მილი. ეს кайია. ესე იგი, თუ არ დავაბოქსავე, კარგად მიდის, ანუ თუ ბოლომდე არ ჩავაჭირო რომ ჩაიხვიოს, კარგად მიდის, კარგ სისტრაფეს მიწერს, მაგრამ თუ ვიბოქსავე, კარგ დროს მიწერს და სისტრაფეს დაბალს მიწერს. აი, გარაჩი ვერ გავიქი. გადი. აი 340 მომდევს უკან იმედია შემხვდება. ეი. დავიფაროთ გასკა. Sorry? I'll pace you to the tree. Okay. Слекები ვიყენია წინაც უკანას. სისტრაფეში მაინც ვაჯობე. როგორც გითხარით, ბოქსაობა, მეტი სისტრაფე არ არის ბოქსაობა, უფრო ნაკლები დრო. ხო და 0 10-დან 0 გავაკეთე 128 მაილით და ამან გააკეთა 9 და 6 127 მაილით. ბოქსაობს რა, ძალიან ბოქსაობს რა მაგარი. მაგრამ აი ის იყო. აი ჩატკმა იყო. Nice run. You're fast. Thank you, man. I'm spinning too much in the start. You have bigger turbo? Yeah. Yeah. Single? Yeah, pure 800. Oh. Hybrid. Oh. So, how much do you make to the wheel? Sorry? How much wheel do you make? 600-ish. Nice. I did 530. Really? Yeah. Seem fast. I don't know. Really? I don't know. I did 530 last time I did it, but it still spins. I don't know. What tire is that? Nitto NTO5. NTO5? Yeah. Looks nice, eh? It's actually good, yeah. It hooks better on the asphalt than here. I don't know why. That was fun, man. We got to do that again. Yeah, man. Thank you. Как дела, ребят? Сам вам как шева кенут? Если она такая. О, магари. Ахали куди да вытри. Опа. Very nice. Уф, тац. არა, ეს 340 ძალიან სტრაფია. ესე იგი, წეგან მეც ხო დაუდექი. როგორც გითხარით, 1 მილი ვაჯობე, მარა დროში მაჯობა. მე გავაკეთე 10-დან 0, მაგან გააკეთა 9 და 7 მგონი. ხო და მე ველაპარაკე და თურმე ქონია pure 800 turbo, ანუ 800 ცხენი ძალიანი turbo. Ну, ეგ ძრავზე, მარა. დაინოს ციფრები ვკითხე და 600 მაქვს აბორავზეო. ექვსასი თუ აქვს აბურავზე და ეგრე დადის. ესე იგი, მეც ძალიან მაგრა დავდივარ. ესე დაინოზე უნდა დავაყენო კიდე. საინტერესო რასაცაც. იგივე მანქანები ტრიალდებიან და თავიდან დგებიან. ახალი მანქანები ჯერჯერობით არემატებიან. მარა კარგიც არის. წინაზე ძალიან ბევრი ხალხი იყო და ერთი ნახევარი საათი იგი წევდა რიქში დგომა. წავიდეთ ახლა. ბექას მივეხმაროთ. ხამუთი გასწრა როგორც გითხარით, დავლა ეგზოსტიდან და ახალი ხამუთი უნდა დაუჭიროთ. მოკლედ ეს BMW-ები რა. გაგაწამა მოკლედ, გაგაწამა. არც კი ჩანს, მაგრამ დავლიდან გასწრა, აი ესეთი, აი ეს ხამუთი. თავიდან ყველაფერი კარგად მიდიოდა, მაგრამ მე
Humro, kaso, humro. Humro. Raga, shu rebulde, uras ragatsi chahi ari. Pekas mankana gavaketet, khamuti gamotsvalet, kide kai konda. Ekhla gaudivart kide dasadgovat. Ra shekhteba, ar vitsi, me jer meda veka gavalt isev. Aba tsavit, oime. Ati Danoli, Asos Darwa, me. Chance. Ati da Exi Astrutmeti, Beckham. Beckas Dabali Busti Akta, Magit Omats, Hedarebit Dabal Drosak, Epsmara, Mainz Magari, Droebia, Amakanistus. Asos Darwa Mail, Zankai. Asos Darwa, that's what must Trameti. Ау да ერთ 119 რა იქნებოდა. Корветия ძალიან სტრაფი. Гвипантები რა იმ მექანიკაში რომ აქ გვიფანტები. Ძალიან ბუქსაობს, ძალიან ბუქსაობს. ვერ აღიწერთ როგორ ბუქსაობს. აი, მათ აი ესე ვაძლევ გას, აი ძალიან ელავაძლევ გას და შესული არა ვარ უკვე ბუქსაობა აქ დაწებული. და მე უკვე რო გას მიაყოლებ, უფრო ითრევს, ითრევს, ითრევს და ალბათ ჩანდა კიდევაც ვიდეოში შეგრევე, გვერდულად მაყენებს სანამ სიჩქარეს არ შეუცვლი. Thank you. ამასთან აზრიც არ გონდა. 9-2-ში გაიარა 154 მილით. ჩემზე თითქმის 20 მილით მეტრი მეტით გაიარა. ისევ იმ 340 უდგები. აბა ნახოთ. არა ეს ძალიან სტრაფია, მაგრამ პროსტა მაინტერესებს რას ვიზა. Магарис трапия 340, მაგრამ სამაგიეროდ კარგად გადავრთე სიჩქარეები. გავხუბდით. Thank you. Hello. 99 125 მე და 93 130 დამან. გავგორდეთ, ბრატ? ეს აუდი მინდა რა. მარტოა? გავარდეთ ჩვენ? ერთი ამის კარგი წუთი.
და 2 და 25 და 10 და 4 117 ბეკა. ო ო ო ო ო. ან რაღაცა გამდის, ან კიდე დამიწელა, დამიწერა წყლის level-ი. წესით ბოლს დავინახავდი სამე რო გასტიოდეს. რამინდოდა? ისევ და ისევ წყალი. აი იქიდან ასხავს. კლევანი, იმდენი დავცინე BMW-ს, რომ ეს რაღაც მომივიდა. Look, what I find. Oh, fuck. No, don't show. პატარა შლანგი ქონდა რადიატორს, გახეული იყო, რავი, რაღაცნაირად გაიხა. და მან დანუშვა და უცბად გავაკეთეთ, ეგ არ არის პრობლემა, მაგრამ უფრო დიდი პრობლემა ვიპოვეთ. ახლა განახებთ. არ ვიცი თუ ჩანს, მაგრამ დაბლეთაში კივი აი ძალიან ყანყალებს. შეიძლება ერთი რავი, სახლამდეც არ ჩამიყვანოს, მაგრამ სხვა რაღაცა არის. მე საკმაოდ ყვაყოფილი ვარ ამ მანქანის შედეგებით. ჰელკაცო გავასწარით. ნუ იმ BMW-მ კი გავასწრო 350-მა, მაგრამ ეგ არაფერი მაგის დროს მოვა. ბეკამაც თავისი მანქანით ძალიან მაგრადი არა, ამასაც გაუფუჭდა რაღაც, ნუ იმდენი ვილაპარაკე BMW-ის მეთქი მეც გამიფუჭდა. მაგრამ ეგ არაფერი ხდება რა. თან ერთი 15-ჯერ მაინც დავდექი იმდენი ფურცლები დამიგროვდა, რომ რავი. ჩემი მანქანა სამწუხაროდ აღარ მიიღებს პრობლემებში მონაწილეობას, მაგრამ ბეკას BMW, ბეკას E36 ქავა ეხლა და აჩვენებს masterclass. Ati daro 16 milit. კამ ყველაზე სტრაფად გააკეთა 119 მილით. ძალიან მაგარი იყო. ეხლა M6 გამოდის, ძალიან ლამაზი M6 კუპე. ბეკამ 117 მაილი და M6-მა 129 მაილი. კი ვთქვით, კაროჩე, რომ Mercedes-ი ო მაგარი გამძლეაო და აგე, აგე. ენ ბოლო 15 წუთი კიდე გავა. ო, ერთი ორჯერ კიდე გავა, მაგრამ რავი, არ დაღალოთ და. მაგრა იარ 117 გაიარე, ხო? 119 გაიარე. ერთი. ო. ბიჭო, აი აკედა როგორ წავა რა, აი ეს დაუმუღამო. აი რაღაცა მომენტია კაროჩე. ვიცი, აი მენ აი აქ არ უნდა დაბუშტო, თორე აი დაბუქ იმასო. მანამდე უნდა ბოლო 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 იმაზე ნახე როგორ სლაიდს. ო, ვიცი, სუსბუქსაობაში იყავი. წამოვედი ტრეკიდან
როგორც ფოლოს გიტარით პრობლემები შეექმნა ჩემ მანქანას. ანტიფრიზმა გაუშვა და აიქ დაბლითა შკივი ნუ ფაქტიურად დაიშალა. ეს რემენი მოხსენი რომ ძალა არ დადგომოდა დაბლითა შკივს. და მე მგონი სახლამდე ჩამიყვანს რა. 100 თქვა 100 კილომეტრი დარჩა სახლამდე. წესნო ჩამიყვანოს. უი და კიდე ეს ბენზინის ხაზი. გადაკეთებული ბენზინის ხაზი. სიცხის გამო ჰედერებთან ახლოს რო არის სიცხის გამო დაჭკნასავით, კაროჩე და უეჭველი უნდა გამოვცვალო ეგეც. იმედია სახლამდე მივაღწევ რა. ჩამოვაღწიე როგორც იქნა. მოვიყვანე მანქანა гараჟში. ავას რაღაც მივეჭვიე ვიდეოების ბოლოში მანქანის гараჟში დატოვებას. თუი თუი თუი. იმედია ჩვევოთ არ მექცევა ეს უკვე მეორედ ხდება. ძალიან გავერთე დღეს. გამოკვირვა ჩემო მანქანამ, ძელკამ. ძალიან კარგად იარა. ეხლა რაც მოვიდა ისეთი რაღაცეები იყო რა. ნებისმიერ დრო შეიძლებოდა ეს მომხდარიყო და რაც თავარია მომიყვანა гараჟამდე და ეხლა კიდევ უშველი კაცო ეგ არაფერი. იმედია მოგეწონათ მეგობრებო. დაკომენტარეთ რომელი იყო თქვენი საყვარელი რბოლა. მე მოგალთა ჰელკაც რო გავასწარი 1-2 მანქანით. ეგ გამისტორდა ძალიან. ეხლა კი დაგემშვიდობებით. კარგად იყავით. აბა ჰეთ და აბა ჰოთ.